ისური ფეშენ შოუ მორიგი მცდელობა თანამედროვემოდური საღამოს გამართვისა და უსახელო დიზაინერების მიერ შექმნილი მოდელების დეფილე. Parametrepsi ნაწილობრივ ჩამჯდარი მოდელების, ხალხური ანსამბლის, გუნდაზი გოლეთიანისა და იუმორისტული ჯგუფის ბრიგადის მონაწილეობით. დღეს გასართობ ცენტრ იმერეთში სამოდელო სააგენტო ფეშენ ჰაუსის ორგანიზებით საქველმოქმედო საღამო გაიმართა თემაზე აგვისტოს ომი. Ორი საათის დაგვიანებით დაწყებულ შოუზე ორგანიზატორები თამამად საუბრობდნენ და დამწრე საზოგადოების კმაყოფილების მოლოდინში ჩვენს გადამღებ ჯგუფთან კომენტარებსაც აკეთებდნენ. Dragădeni să cam ეძღვნება აგვისტოს ომში დაღუპული გმირებისათვის გავაკეთეთ საქველმოქმედო აქცია თემით ომი და მშვიდობა და გვინდა დღევანდელი დღით დავეხმაროთ ომში გარდაცვლილ ოჯახებს იმ პატარა შემოწირულობებით რაც დღეს ჩვენი წამყვანი ხალხის მიმართ გამოაცხადეს. დიდ მადლობას უხდით ჩვენ მხარდაჭერ ორგანიზაციებს. Organizatorii მსგავსად საღამოს მონაწილეები სიამაყით საუბრობდნენ და ამბობდნენ რომ არსებული ხარვეზების გამოსწორებას ისინი ახლო მომავალში შეძლებენ. Კი, რა თქმა უნდა, ვაპირებ სამოდელო სფეროში. Ძალიან კარგი წარმატებები მინდა რომ მივახციო და ცოტა ისეთი დაბლიდან დავიწყო და ამ წერვალაზე აუცილებლად. Ну, ხალხია და კრიტიკა, უფრო ზრდის ადამიანს ვიდრე ის და რავი, ხალხმა ყველას თავისი აზრი აქვს და ყველამ თავისი აზრი გამოთქვა. აღიარებ დახვეწა გჭირდება? Კი, ნამდვილად აშკარად გჭირდება დახვეწა. Საგალობლები, ნიჭიერის დედოფლის მიერ შესრულებული სიმღერები, იუმორისტების მიერ დადგმული ტრაგედიული სკეტჩი და პორტუგალიაში ნამყოფი ქართველი დიჯეის ელექტრონული მუსიკა გარემოს ეგზოტიკურს ხდიდა, თუმცა დამწრე აუდიტორიის უმრავლესობისთვის ეგზოტიკური სულაც არ აღმოჩნდა მოდელების მიერ წარმოდგენილი დეფილე. Და თქვენი აზრით, გამოაწორეთ ის შეცდომები, რაც პირველ ჩვენებას ახლდა თან? Დღევანდელი შედეგი სახეზე არის და ნახავს ადამიანი და შეაფასებს. Უბრალოდ ერთ რაიმეს ვეთყვი ფეშენ ჰაუსის გოგონებს და როგორადაც სურთი ეგრე გამიგონ. Გადახედონ თავიანთ პროფესიას და ღირთო არ ამ პროფესიისთვის ბრძოლა კიდევ ერთხელ დაუფიქრდნენ. Როგორ შეაფასებდით დღევანდელ საღამოს? ჩემი აზრით უნდა დაუფიქრდნენ რა პროფესიას მიყვებიან და უბრალოდ უკომენტაროთ. Თავი მე როგორც ჟურნალისტი და ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანი, მივესალმები საერთოდ ასეთი საღამოების გამართვას, თუმცა არის რაღაცები დასახვეწი, რომლებსაც მედია დახვეწავენ ჩვენი ორგანიზატორები. საბოლოო ჯამში რა ჩემზე მოდელებზე ვთქვა, ცოტა მეტი თავდაჯერებლობა რომ გქონდეთ უფრო უკეთესი იქნება აუდიტორიის წინაშე. ბოლოს კი ქუთაისური ეგრეთ წოდებული ფეშენ შოუ ჩვენს სიუჟეტში უკომენტაროთ ასე დასრულდება. Vina! S-a dat-o!